დაიწყო შეხვედრები უკვე პოლიციასთან. სამწუხაროდ პირველ ორ შეხვედრაზე ჩვენ ვერ მოხვდით. მეორე შეხვედრა უკვე რაღაც თქვა ალბათ 4 დღით ადრე იყო ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროში, უკვე როდესაც ცნობილი გახდა კონტრდემონსტრაციის მოწყობის გეგმები. გავიარეთ ისეთი დეტალები, როგორიცაა მაგალითად რომელი გზიდან უფრო უსაფრთხო იქნება დემონსტრანტების მისვლა, ფაქტიურად ორი დღე რჩება და საბოლოო დეტალებია გასავლელი. Როგორი გზით იქნება უფრო უსაფრთხო უკვე ჩვენი აქციის მონაწილეების სახლებში განაწილება, იმიტომ რომ ჩვენი აზრით ეს გაცილებით უფრო საფრთხილო იყო. პოლიცია იყო აბსოლუტურად თვითდაჯერებული. Თქოს რომ მათ სპეციალური შტაბი გააკეთეს ამ მოვლენებთან დაკავშირებით, აპირებდნენ 7 მაგი კორდონის გაკეთებას ჩვენსა და კონტრდემონსტრანტებს შორის, რომ არ ყოფილიყო რაიმე შანსი ფიზიკური კონტაქტის. Თქოს რომ აბსოლუტურად შეგიძლიათ დარწმუნებულები იყოთ. მოგცეს საკონტაქტო ტელეფონები უმაღლეს პირებს, ფაქტიურად მოადგილეების. ჩვენ როგორც კი მივიდოდით აქციაზე, უნდა დაგვერეკა ამ ადამიანებისათვის, ისინი გადასცემდნენ ბრძანებას ადგილზე განლაგებულ პატრულის კორდონებს, რომ გავეტარებინეთ, შეგუშვებდნენ შიგნით, ჩავეტარებთ აქციას და შემდეგ უკვე წამოსვლისას გამზადებული იქნებოდა თავიანთი ავტობუსები, სადაც ჩაგვცხოვდნენ და წაგვიყვანდნენ. Cine a găsit o bucurie mai gida, s-a dat diplomatiori, corpusi, sartașori și organizații, s-a imat ide virtual da, da, sure, s-a ჩვენ ვიქნებით ხვალინდა ვაქციაზე თქვენთან ერთად. Ასევე იყო თამარ ჩუბოშვილი, რომელმაც ასევე თქვა, რომ სახელმწიფო იქნება იმის გარანტი, რომ ხვალინდელი დღე ჩაივლის მშვიდობიანად. Ჩვენ შევიკრიბეთ აქ 11 ადამიანი ვიყავით, გასვლისას დაურეკე იმ კონტაქტ პერსონას, რომლის კონტაქტიც ჰქონდა ერთ-ერთს და ვუთხარი, აი ახლა ჩვენ მე გამოვდივართ ჩვენი ოფისიდან, როგორ ჯობია მოვიდე დანიშნულების ადგილამდე. მოგზადით ტაქსით კონტაქტების მოედნის მხრიდან. მივიღეს დავალება, როგორც კი მოხდა, ეგრევე დამირეკეთ. ჩვეულებრივი გეგმით მიდის ყველაფერი, როგორც დაგეგმილია. კონტაქტების მოედანზე გავაჩერეთ ტაქსი, რომ ტაქსი აზრადაც არ მოსულა, ჩვენ აქციაზე მივდიოდით. ავედით იმ ზედა კორდონამდე, ამათ არც უკითხავთ, არც გაუჩერდეთ ქვედა კორდონს, ანუ ვაჩრაძის სრულდასაწყისში თქვა პატრულ და არაფერი არც უკითხავთ. გავუარეთ ქვეზე და წავედით ზედა. მივედით ზედა კორდონთან. მე როგორც ახლა ქრონოლოგია აღვიდგინე, ჩვენ რომ ზედა კორდონთან მივედით, რუსალოზე უკვე ბარიკადებს არ გვევდნენ. Polițelul s-a uitat, rog tu și el pe camatar, cu tot ce berga gatare, să nu se plese, să fie zadi, să aibă patar, să nu se nu uite. Tot care are hit, asta ar mita, me tafiul și mai da zem, da, mă uite. Mai nu se berga gatare, nu, ca să gebe berga gatare, da, ure, e greu, am ce contact persoane, da, uite, ai ha, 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 ar mita, ar mita, ha, ca da, ce tu, da, e la paracot. Eu ne vin, polițelul s-a uitat, upros, da, e la paracot, tu și el, ca să facă guarsta, ta, ne vă susahel. Ეს ჩემი უფროსი არის პასუხი. ბურეკამ უკვე მეორეს უფრო მაღალ თანამდებობას, ანუ პოლიციის უფროსი მოადგილეს. ის არ პასუხობს. Და აი ამ მომენტში, როდესაც პოლიციელები მაიგნორირებენ, არ გამომართვეს ტელეფონი, რომ დალაპარაკებოდნენ. ამ დროს ერთი ჯგუფი, დაახლოებით 10-15 კაცი ჩამოვიდა ზემოდან კონტრდემონსტრანტების. Так качерда, именно რომ ყურადღება მიიპყრო. ჩემმა თანამშრომლებმა მითხრა, რომ დავინახეო როგორ ესეთა პოზიციები რაღაც ესე რომ როგორ ანიშნავ ამ ტიპებს, იმიტომ რომ ალბათ უცხო გაჩერდნენ. სუგოგოები იყავთ, ორი ბიჭი იყო, არა ერთი ბიჭი იყო, ისე რომ არც არაფერს გამოირჩეოდით, ესე პირდაპირ იდენტიფიცირებას ვერ მოახდენდნენ. Და უკვე მივხვდით რომ წამოვიდეთ, შეიძლება გამოგვეკიდონ. ან ის მომენტი დაიკარგა, როდესაც ან ამ პოლიციელებს რო ეთქვათ, რომ უკვე ვეღარ შეხვათ, წადით დაბრუნდა რაღაცა, ხო? ჩვენ შეგვიძლია შემოტრიალება, წამოსვლა სახლში უსაფრთხო. ვთქვი, რომ შიგნით შევაღწიო, იმიტომ რომ მგონია, რომ შიგნით არის უსაფრთხო, უბრალოდ გარშემო ეს დემონსტრანტები მატულობენ. Და მე თუ შეგვიძლია შევაღწევ, ვიქნები დაცულები პირიქით არის. პოლიცია არ მეუბნება ამას არაფერს. არ საერთოდ პასუხს არ ცებდნენ. Და მეუბნებოდნენ, რომ ჩვენ მარტო პერიმეტრს ვიცავ,
და თუ შეიძლება იქით გადადექი ნუნიშნი ხელს. უკვე ნელ-ნელა ემატება ხალხი და ერთი ეს ვიფიქრე რომ თუ ეს უშვება ქვევით მახსოვს რომ პატრულის ფორმებით იყვნენ და ვიფიქრე ნუ პატრულის ფორმებიანი ხო ნამდვილად ექვემდებარებიანი ადამიანს ვინც მელაპარაკა და ხოლმე მაშინ ჩამაცილე მეთქი ქვემომდე. ჯე მაგის გაკეთებაც არ უნდა და მაგრამ მე რაღაც უკვე ძალიან ჩოჩქოლი რომ მასთან მოდიო ჩავაცილოთ და ჩავაცილეს. მაშინ დაურეკე ამ ტიპის ისევე აი პატრულთან გავარე ხოლმე და ეგებად ბრძანება მიიღო. დაილაპარაკეთ თქვენს უშუალო უფროს ამას და ამას. და ძალიან დიდი დაბნეულობა. არც ერთი არ დაილაპარაკა და მე ერთხელ თქვა, ჩვენ თვითონ გადაურეკავთ. სამ საკონტაქტო ტელეფონზე ვრეკავ, ვერც ერთხელ ვერ გავდივარ, ან მითიშავენ. პოლიციამ დაიწყეს ეგეთი რაღაცა, რატო გახართ აქ, რატო აღიზიანებთ ხალხს? წადით სახლებში. მეუბნები, მინდა სახლში წასვლა, თუ შეიძლება მოიყვანე რამე ტრანსპორტი, რომ წავიდე სახლში. რა ტრანსპორტი გინდა აგერ მარშრუტკა, დადის ჩაჯიქი და წადი. ამასობაში ეთქვა ის კონტრე რომ დემონსტრატივი ერთმანეთს ურეკავენ და გროვდება უფრო მეტი massa. მოვიფიქრე რომ კიდე მქონდა საკონტაქტო ტელეფონი ომბუდსმენის წარმომადგენლის და იმას დაურეკე რომ შენ მაინც მოდი რომ დამკვირვებელი იყოს ვინმე როგორ გვცემენ. როგორც მივხვდი ეს გიორგი ომბუდსმენის ოფისიდან ერთად იყო თამარ საბედაშვილთან ერთად. ზეიდან ჩამოვიდნენ და როგორც კი საბედაშვილმა თავისი ბეიჯი აჩვენა UN-ის პოლიციის ქმედება ეგრევე შეიცვალა. სასწრაფოდ წავიდეთ ხა ზევით და წავიყვანეთ ზევით. ჩვენ უკვე ფოტოს გვესვრიან, გვაფუთხებენ, გვყურიან, აი უკვე ძალიან აგრესიულია. ბო ფაქტიურად აი სწორედ აი მაგ მომენტში მოხდა ერთ როგორც ხვა თავი გაუტეხა. ამედით რამდენი ერთი 10 მეტრი ალბათ და იქ არის სამი სადარბაზოა სულ აი ამ სახლში და შუა სადარბაზო იყო ღია. და უცებ მოდი აი შედიფო და შეკტენის იქ. შევშეყავთ მარშრუტკაში და გარშემო ნუ რაღაცა საოცრება ხდება. თავი დახარ და რაღაც თითქმის ფოთხით შეგუყვანეს ამ მარშრუტკაში და ორი პატრული ამოყვა. ოდონივით გააკეთა ამ პოლიცია, მაგრამ წინ გასასვლელში ისევ ხალხი იდგა. ფაქტობრივად მარშრუტკა ვერ მიდიოდა, კადრებშიც კარგად ჩანს რა. და ყველაფერს ისურდნენ, მე შუშების ჩაიმსხრა, იაფასიან ამერიკულ საშინაო ფილმებში რო არის ზომბების ხალხი რო ყველა მხრიდა რო შემოდიან და ისე ნაწილებად რო ცდილობს გათხრებას, აი ეგეთი სცენა იყო, ოღონდ არ ვაჩარებ. რამდენიმე გოგოს ფეხში სწვნენ და გათხრება უნდოდათ და ჩვენ აქედან ხელებს ვუტყავით რო გაუშვი, ნუ იქ სტატას მე შემოგვახიეს, დაგუყანეს მე იგივე ადგილას დარჩენები, იმიტომ ის სხვა ავტობუსებიც იდგა და მე უკვე საპატრულო მანქანებით დაგვარიგეს მიმართულებების მიხედვით. თვითონ კოორდინირებაში იყო ძალიან ცუდი, ადგილზე მინიმუმ თითო უფროსი, რომელიც პასუხისმგებელია და უშუალო კავშირზეა საკოორდინაციო შტაბთან უნდა ყოფილიყო, ვინც ამის კურირებას გაუკეთებდა და ესეთი იგნორი არ დაგხვედრდა. აბსოლუტურად აი ეს მიკრო ავტობუსის ამბავი არის შედეგი იმისა, რომ პოლიციელმა დროზე არ მაგამცა პასუხი. ჩემმა დანიშნულმა თქვა, მე მობილური მომხდავ სამწუხაროდ დავტოვე ეს მობილური მიკრო ავტობუსში, მაგრამ იმეთია პოლიციამ ამოიღო როგორც მტკიცებულება და ერთ-ერთი მოძალადის მინავის ადგილას შეიძლება. ჩვენ დგავართ ძალიან საშიშ მიჯნაზე. მე ამის ტენდენციებზე სულ საუბრობდი, თუმცა ნუ სხვადასხვა შეფასება ჰქონდა ჩვენს აი როგორ ვთქვა ორგანიზაციაში გინდა რა, მაგრამ ზოგადად წრეში რომ მე ცოტა პესიმისტურად ვუყურებდი ამას, მაგრამ საფრთხე დიდი ხანი არსებობს და ეს საფრთხე დღეს რეალური გახდა იმის რომ სახელმწიფო არის ან უნარო ან უნდა ან ვერ ახერხებს რომ თვითონ იყოს პირველადი მართველი ძალა და დიდი ფაქტიურად ნახევარი ფეხით უკვე შეგრძნებული გვაქვს ფუნდამენტალისტურ სახელმწიფოში. თუ აი ამ ეტაპზე რეალურად არ მოხდა მოძალადეების დასჯა, თუ არ დასახელდა ვინაობები, მით უმეტეს იმდენი ვიდეო კადრები არსებობს და სახეზე ცნობენ იგივე იმ სამღვდელოების წარმომადგენლებს, რომლებიც მოწოდებით გამოდიოდნენ, რომ ძალადობის მოწოდებით გამოდიოდნენ, ფაქტიურად სახელმწიფო ხელს მოაწერს იმაზე, რომ ეკლესია არის უფრო უპირატესი ძალა ვიდრე სახელმწიფო.
თერთ ავტობუსშიც კი ავიდა მღვდელი და იმ მღვდლის წყალობით გადარჩა ის ავტობუსი, მაგრამ აი ამ ნაბიჯამდე ჯერ ერთი მღვდელს ეგონა რომ ჟურნალისტები გადაარჩინა, აქედან დავიწყოთ. მაგრამ ამ ნაბიჯამდე იმდენი აგრესია დათესა ეკლესიამ და თითოეულმა მღვდელმა, რომ მერე თავზე ხელის გადასმა საქმეს აღარ შვებს, აღარ ასწორებს. Ვეღარ გაამართლებ, რომ მარტო ცალკეული მღვდლების აგრესიამ წარმოშვა აი ეს სიტუაცია. ცუდი და კარგი პოლიციელის ვარიანტია, ერთი პოლიციელი რო ცემს დაკითხვაზე მისულ ადამიანს და მეორე რო წყალს მიაწვდის და წყლის მიწოდებით გამოტეხავს და მიიღებს იმ აღიარებას, რაც უნდა. ჯერჯერობით კიდემ ჯერ რომ სამოქალაქო საზოგადოებაში ვცხოვრობ, ანუ საერო სახელმწიფოში რომ ვცხოვრობ და მე მიმაჩნია რომ უნდა დამიცვა სახელმწიფო. არ ამგონია რომ ის შეცდომა ყოფილიყო რომ პოლიციასთან ესე მჭიდრო თანამშრომლობა გადავწყვიტეთ. მე აქციაზე მივედი. პირველი იყო დაწყებული, ზუსტად დრო აღარ მახსოვს, მაგრამ მე ძალიან გამჭირდა შესვლა. იმიტომ რომ არ მიშველდა. მერე დამკვირვებლებს დემკვირვებლებმა მიიჩნეს რომ ესეთი ორგანიზატორი ვარ მე. Ну ესეც აქციის ორგანიზატორია და ამის შემდეგ შემიშვეს. ნახე რომ იყო კორდონი, მაგრამ სწორად როდესაც დავინახე პოლიციელები ამუნიციის გარეშე, როგორც ეს დემოკრატიულ ქვეყნებში ხდება, როდესაც манифестаცია არის და მოსალოდნელია რამე აგრესია, აუცილებელი არის რომ იყოს დაცული სხვა მოქალაქე, თუნდაც ვთქვათ წყლის ჭავლი რომ ყოფილიყო, ეს შეეჩერება იმ ადამიანებს. მე არ ვამბობ რეზინის წყლებს, მე არ ვლაპარაკობ ცხენსადენ გაზზე. ვიღაც ორი ადამიანი იყო პუშკინის კვეში. როცა მივედი გასარკვევად, ვინ არიან ეს ადამიანები, იმიტომ რომ კამერით იღებდნენ აქციის მონაწილეობა და ეკითხები, რომელი მედია საშუალებიდან ხართ. ადამიანები მეუბნებიან, არ ვართ მედია საშუალებები. მაშინ მე ვიკითხები, რატომ ხართ ამ აქციაზე? მიცნობთ მეთქი, მე ვინ ვარ? არა, არ გიცნობთ, ნუ ხა. ადამიანი, რომელიც მოდის და ორგანიზატორს არ იცნობს, ის არ არის თქვათ ამ აქციისთვის მოსული. მივედი პოლიციელთან ერთთან, მეუბნები, ეს ადამიანები არ არიან ჩვენთან, გთხოვთ დააზავნოთ ტერიტორია, იმიტომ რომ შეიძლება რაღაცა პროვოკაცია მოხდეს. ამ პოლიციელმა მითხრა, ჩემს უფლებამოსილებაში ეს არ შედის. მეორესთან მივედი, მესამესთან მივედი, ბოლოს გამაგზავნეს ვიღაცა უფროსა, რომელიც იდგა თავში გზემოთ. ნუ მივედი ამ უფროსთან დავინახე, რომ ეს უკვე ჯაჯგური დაიწყო ამ ბარიკადებთან და მეთქი ამას ვეღარ შეეჩერებენ ეს ადამიანები. დრო უკვე ჩანდა რომ გადმოდიოდნენ შეტევაზე და რამდენიმე გადმოსულიც იყო ბარიკადებს მიღმა. გამოიჩეცი ყვირილი დავიწყე, პოლიცია ამ დროს მშვიდად იყო, არაფერს არ აკეთებდა. მე რომ არ მეყვია, ალბათ რაღაცა კატასტროფა მოხდებოდა იქ იმ დროს. რატომ არ მოხდა რომ პოლიციამ გამოაფრთხილა რომ აიქა მოდიან და წავიდეთ? რატომ არ მოხდა? შემდეგ უკვე გამოიჩეცი ვცდილობდი რომ თემი რა შეიძლება მეტი შესულიყო ავტობუსში, მე ძალიან გამოგონებას ვაპირებდი უკან, იმ დროს მაინტერესებდა ვინ დარჩა იქ. თუ რამე წამოგვაყვანა, მაგრამ პოლიციამ ძალით უკვე შემტენა ასე თქვა ავტობუსში. კონსტიტუციური უფლება ვერ გამოიყენეს ადამიანებმა. კანონის წინაშე როგორც აღმოჩნდა, ყველა თანასწორები არ ვართ. პოლიციამ საკმაოდ კარგად იცოდა რამდენი ადამიანი გამოსულიყო, იმიტომ რომ თავახლოს 10000-ზე მეტ ადამიანს უვედებდითო. როდესაც მე მკითხე პოლიციის ერთ ჩინოვნიკს, რომ აი რა მოხდება, თუ ესენი დაიძრებიან და კორდონის გარღვევას ეცდებიან. მან მიპასუხა: ჩვენ ჯაჭვით შევაჩერებთ მათ. თქვენამდე ვერავინ ვერ მოაღწევს. შედეგი რა იყო? იყო ის, რომ მე რომ არ დამენახა ეს ადამიანები, როგორ არ ყვებდნენ ამ ჯაჭვს და არ დამეყვია, რომ სასტრაფოდ დატოვე ტერიტორია აქციის მონაწილეობის გულისხმობ. ხეთს მსხვერპლი იქნებოდა. იმიტომ რომ ერთი წუთის გასვლის შემდეგ მთელი პუშკინის სკვერი იყო სავსე ამ აგრესიული ადამიანებით. ჩვენ როდესაც გავედით, ანუ ჩვენ ავტობუსებში როცა შევედით, არავინ არ იცოდა სადმე მიდიოდით. Ну მიახლოებით ხვდებოდით, რომ ქალაქგარეთ უნდა გამოერიდებინეთ ამას. და მე უკვე მოვიდა ეს დალეწილი, განადგურებული სამარშრუტო ტაქსი. აა, ვაჩნეთ ქუჩიდან ის. კი. იქ ყველა მოვიდა ერთ ადგილზე და მე უკვე პოლიციამ გადაიყვანა სხვადასხვა უბნებში. გზაში კიდე ჩვენ დახვეწია ვიღაცა, არ ვიცი რატომ გააჩერა პოლიციამ ავტობუსები გზაში, 300 არაგველის მონუმენტთან. გააჩერა პოლიცია მარშრუტკები, ავტობუსები და ნუ გზად დაგვეწიან კომაგები. მათ დაიწყეს ჩვენს ავტობუსზე შეტევის აღორძინება, ქვების როლა, იქ რაღაც გადაყირავების ცდილობა ქონდა, რუშების ჩალეწვის ცდილობა ქონდა, პოლიციას ვეუბნები რა შვებიან, დაიჭირეთ ეს ადამიანები, ხო ხედავთ რომ სამართალს არ ვავენ და ასე შემდეგ. რა ქნათ ჩვენ? პასუხი იყო ესეთი: არ ვიცით გადაჭრას. მე რამდენიმე წამში ეგრე დაიძრა მანქანა. მანქანების ასე ვთქვათ კოლონა და გავედით ქალაქიდან. ისინი მე აღარ ვინახავ.
ახალსაწარი. რეგულაცია ინტერნეტ საიტზე იყო, რომ მოდელები 500 მოდელი აპირებს გამოსვლას და ბუფერულ ზონაში, ანუ ჩვენსა და იმათ შორის ჩადგებიან და უზრუნველყოფენ მშვიდობიან, ასე ვთქვათ, მანიფესტაციას როგორც ერთი მხრიდან, ის ანუ ჩვენ მხრიდან არის ყოველაპარაკი მანიფესტაციის უფლება ქონა, ყოველაპარაკი იმაზე, რომ ძალადობას არ დაუშვებდნენ იქით ამ მხრიდან. მაგრამ კადრებს რომ გადავალო თვალები, თვითონ მოდელები გვევლინებიან მოძალადებად და ხშირ შემთხვევაში წამქეზებლებად. 21 საუკუნეში, როდესაც ადამიანი შეიარაღებული ჯოხით, შეიარაღებული ქვით, შეიარაღებული სხვადასხვა ნივთით მეორე ადამიანის მოსპობას ცდილობს, ეს ცივილიზაციას ცდება, იმიტომ რომ პირველყოფილ წყობას უბრუნდებით. არ მოვერიდები და შევფასებიდები, რომ ეს იყო ლინჩის წესის გასამართლების კლასიკური მაგალითი. სამწუხაროდ პოლიციამ ვერ გასწია წინააღმდეგობა შესაფერის. ასეთ რამ მითხრეს, რომ ეს ადამიანები უმისამართოდ იყვნენ გაფანტულები, ანუ არ იცოდნენ ვინ უნდა დაერგეთ, ისინი ეძებდნენ ბუმბულებიან და მოშიშვლებულ მამაკაცებს. მათ არ ქონათ იმის ინფორმაცია, რომ ეს ადამიანები არაპირებდნენ გეიაულობის გამართვას და ასე შემდეგ. ანუ შეგნებულად ხდებოდა ინფორმაციის დამახინჯება, რომ ეს ადამიანები გაეგიჟებინათ. მედია საშუალებით, ანუ სერიოზული პრობლემები გვაქვს, იმიტომ რომ ინტერნეტ სივრცე უკონტროლოა. კინაც ძულისერით, კინაც არანაირი სტანდარტი არ არსებობს თითქმის ამ მედია სივრცეში. რამდენიმე გამონაკლისის გარდა, რამდენიმე საინფორმაციო საიტის გარდა, ხო, ვთქვათ, შეიძლება უორ ნაწილად დავყოთ. ადამიანები, რომლებიც უბრალოდ წერენ რაღაცა ბოდვებს და ადამიანები, რომლებიც იცავენ ეთიკურ სტანდარტებს. ადამიანები, რომლებიც არიან ჟურნალისტები და ადამიანები, რომლებიც ვიღაცის სტატუსს მოიპარავენ და ამას ნიუსად აქცევენ. სწორედ ესენი, ვინც ვიღაცის სტატუსებს ნიუსად აქცევენ, სწორედ ესენი პროპაგანდირებდნენ, რომ იქნება აღლუმი, იქნება გეების შემოსვლა, რაღაცა მსვლელობა და ასე შემდეგ. არა და ორი თვით ადრე დაანონსდა რა იგეგმება, რა ღონისძიებები იქნება ჩასატარებელი. მათ ადებთ გარკვეულ წილად პასუხისმგებლობა, რომ ადამიანები შეიყვნენ შეცდომაში. დღევანდელ გადამსახედა მე იმის გარანტიას არ მაქვს, რომ დღეს მშვიდად მივალ სახლში, იმიტომ რომ ქუჩაში საკმაოდ აგრესიული ადამიანები არიან და რომ გავიდეთ და ნებისმიერ ვკითხოთ, რას ფიქრობენ LGBT მოქალაქეზე, ან უბრალოდ მათ უფლება დამცველზე, ჩვენ მივიღებთ გამაოგნებელ პასუხებს, ვისი უნდა დავწოთ, ისი უნდა გავაძევოთ საქართველოდან და ასე შემდეგ. და მე იმედი მაქვს, რომ ამ რამდენიმე თვეში, 12 თვეში რაღაცები მაინც შეიცვლება ხალხში თუ არა, სახელმწიფო მიდგომებში და პოლიციაში. ალბათ საუკეთესო ვარიანტი იქნება სახლში ვიჯდე, არ გამოვიდე გარეთ, იმიტომ რომ თქვათ რაღაც მედია საშუალებებით რამდენიმე მიმართე, თქვათ იგივე შესსს, იგივე თქვათ ადამიანებს მიმართე, რომ არ შეიძლება ესე ძალადობა და ასე შემდეგ. ანუ სამიზნეც გამოდგები მე, იმიტომ რომ ნუ რაღაცა ნუ ჩაცხივადი. მაინც ვიტოებ, ასე ვთქვათ, იოთისოდენე იმეც იმისა, რომ პოლიცია გამოიჩენს გონიერებას და დააკავებს ამ ადამიანებს, ვინც კანონ დაარღვია, ვინ ჩელახა ადამიანის უფლებები. ამისთვის საკმაოდ ბევრი მასალა არსებობს, ჯერ დაწყებული ვთქვათ ჟურნალისტების ვიდეო ჩანაწერებიდან და დასრულებული საქართველოს კამერებით, რომელიც იმ ტერიტორიაზე აღენია, სადაც ეს შეხლა შემოხლები ხდებოდა. შეიძლება მათ ეშინოდეთ ვთქვათ რელიგიური დაჯგუფებების აგრესიის, რომ ვთქვათ აი დაიჭირეს მოდელი და ამის გამო შეიძლება საპროტესტო აქციები დაიწყოს და ასე შემდეგ. მაგრამ კანონის წინაშე ყველაგან დასწორებად არ უნდა იყოს ვინმე უპირატეს. ვიცოდი, რომ ბევრი ხალხი იქნებოდა, მაგრამ პოლიტიკურმა განცხადებებმა მომცა ეს თქვათ იმისი მედი, მითუმეტეს ვიცოდი, რომ ორგანიზატორები ხვდებოდნენ პოლიციის წარმომადგენლებს და ყველა ადამიანს, ვისაც ეს საკითხი ეხებოდა, და იყო სრული გარანტია იმის, რომ აქციაზე ვიქნებოდ მაქსიმალურად დაცულები. რაც სამწუხაროდ არათუ ესე არ აღმოჩნდა, არამედ აღმოჩნდა პირიქით, იმიტომ რომ შემდეგ თვითონ როგორც დედგაზეთის კადრებში ჩანს, პოლიციამ თვითონ გახსნა ბარიკადები, ეს არის ბარიკადების გარღვევა. ეს ხო იცით, რომ პოლიციამ გახსნა ბარიკადები და გამოუშვა ხალხი. მიდიოდი ისეთი ამ შვიდი განწყობით, ხა რა თქმა უნდა ყველა, იმიტომ რომ აიც არის ხო რა მოხდება საქართველოსა, კაცმარცხის როდის ამოხდება. ნუ მიდიოდი ჩვენ ანუ სადაც უნდა შევკრებილიყავით, პუშკინის სკვერში, დავდექი გარშემო პოლიცია იყო და ესე იგი პირველზე უნდა დაწყებულიყო აქცია და დაახლოებით პირველი ნახევარი იყო, რომ რაღაც ჩოჩქოლია თქვა. ეს ჩოჩქოლი სულ იყო, იმიტომ რომ რაღაც მოვიდოდა თქვა საერთოდ წარმოადგენელი თქვა, ჟურნალისტები და მიესეოდნენ ხოლმე ესე თქვა. ნუ არც შეშფოთებულა. მერე უკვე ეს ჩოჩქოლი კიევში და წილში გადაიზარდა და პოლიციამ ყურილი დაიწყო იქით და გვიჩერნენ ავტობუსებისკენ. მაშინ ჩვენ დიახტებულს იმას ვიკითხა და ძალიან მშვიდად აუღელვლად
გავედი ეს თქო თვითონ შემეხედა და რაც დავინახე ეს იყო ალბათ ყველაზე შთამბეჭდავი კადრი რომელიც ყოველში არასოდეს არ დამოუწდება საკუთარი თვალებით დავინახე ჩვენი ან რამდენიმე ათეული ადამიანის წინააღმდეგ რომელიც გამოიშვა ცუნამივით რაღაცა არ ვიცი ჯოგი პირბო ძალების სახელით შეიძლება ამას დაერქვათ ანუ ეგზალტირებული მოსაკლავად დასახოცად გამზადებული ადამიანების ჯგრო და მივხვდი რომ ეს იყო დასასრული მართლა იმ თუთას მეგონა რომ ეს იყო დასასრული ალბათ რამდენიმე წამის განმავლობაში გადავალ ჩემ განცხორებას თვალი ჩემ მომავალი გეგმებით დამენანა და რომ მართლა ვერ წარმოვიდგინე თუ ამას საერთოდ გავასწრებდი და აქედაც ცოტა გადაარჩებოდი პოლიციამ თვითონ მივითა რა ავტობუსი უნდა შევსურყავთ. თავიდან მე მგონა ეს ავტობუსები იმიტომ მიდგა რომ მეთქი ალბათ პოლიცია მოიყვა ეს მეთქი და თურმე რეალურად იდგა იმიტომ რომ წინასწარვე ჩვენი ეს ვთქვათ ევაკუაციის გეგმა იყო გამზადებული. ნუ რა ვედი ავტობუსში და რომ დაიძრა ეს ავტობუსი ხო? მაშინ მომეშვა ის რომ მივხვდი რომ მე მგონი სიკვდილს გადავჭით ხო? მაგრამ რა დაიძრა და დავინახე რომ ეს ხალხის ნაკადი ისე მოდიოდა და მოდიოდა მოდიოდა შემდეგი შთამბეჭდავი კადრი იყო ის რომ მაგალითად რა ჩვენ თავი ერთი ადამიანი რომელმაც თავის მეს მოიდან 4 ჭავამდე ავტობუსის სიჩქარით მოსწერდა. ეგეთი რამე არ ვინახავს ცხოვრებაში ადამიანს ამ სისტრაფტელბინოს ანუ როგორი ემოციური თუ ფსიქიკური თუ რაზე მოქმედების ქვეშ იყვნენ რომ ტიპები ავტობუსის სიჩქარით მოსწერდნენ. აი ეს პერიოდი რაც ავტობუსში ვიყავით რა იყო ყველაზე დამამცირებელი, შეურაცხყოფელი და ყველაზე საშინელი წუთები ალბათ რაც კი ცხოვრებაში მივხვდი, ამიტომ პირდაპირ ასოციაცია გამიჩნდა ამ რაღაც ფაშისტების საყოველ ამბავთან, ჰიტლერმა გერმზე როგორ შეყარა ერთად ჰომოსექსუალები და გერმი გაიყვანა ზღვაში და ჩაძია, ხო? და ნუ რაღაც ავტობუსში ხურავდით კიდევაც, რომ ეხლა რაღაც ალბათ თბილისის ზღვაზე გაგუყვანენ ამ ავტობუსებით და ჩავძიავენ ჩვენც, ანუ სრულიად გაოგნებული ვიყავი. იმასაც ვფიქრობდი, რომ საერთოდ უნდა შემცხოდა თუ არა საერთოდ ამ ქვეყნის მოქალაქე ვიყავ. საერთოდ და მიმეჩნია თუ არა უკვე ჩემი თავი ამ ქვეყნის მოქალაქე. ფიქრობდი რომ აღარასოდეს ამ ქვეყანაში არ ჩემზე აღარ წავიდოდი რომ არც ერთი ხელისუფლება და არც ერთი ამ ქვეყნის მოქალაქე ჩემი ესე ვთქვათ ჩემი თანაზი არის და ან მათ მიმართ სოლიდარობის გრძნობა თუ რაღაც საერთო კავშირები აქვს გვაკავშირებს მოქალაქეებს ერთმანეთთან ხო საერთოდ გამიქრა იმ წუთში მომენტალურად და არც ისიც არ ვიცოდი რას ფიქრობდნენ თუმცა მე უკვე გავიყვანეს ეს თქვა სამშვიდობოზე და მე დაგორიგე საფეხში რაღაცა მე შეტანებით უკვე აზრებმაც დალაგება დაიწყო და ემოციებიც რა ავტობუსი იყო სრული პანიკა ჩვენ ავტობუსში ისეთი პანიკა არ იყო ბუნებრივი იმიტომ რომ ჩვენ ავტობუსმა გაასრო ეს თქვა უფრო წინ ვიყავით და ნაკლები საფრთხის ქვეშ ვყავით მაგრამ წარმოდგენაც კი არ მინდა რა ხდებოდა იმ სამარშრუტო ტაქსში რომელიც ამ 10000-ობით ადამიანმა მოიქციეს შუაში და ფიზიკურ განადგურებას უპირებდნენ ადამიანებს არ ვიცოდი წარმოდგენა არ ქონდა სად მიდიოდით მივხვდით რომ სადღაც მოშორებულ ადგილას გადავყვანდნენ ქალაქ არ დაგვყვანეს შემდეგ იქიდან გადაგვანაწილეს ეს ვთქვათ პოლიციის მანქანებში და იმითი უკან დაგვაბრუნეს ქალაქში და ნაწილ-ნაწილ დაგვარიგეს ესე ვთქვათ რა სახანები სახლამდე არა, მაგრამ ესე ცენტრალურ ადგილამდე მიყვანს, აიდანაც უკვე ჩვენ თვითონ დავშარტვენ ტაქსებით და სხვა სხვა საშუალებებით. სამგორის მეტროსთან გააჩერა, მე რომ პოლიციის მანქანაში წვიჯექი, 10 კაცი ვიყავით დაახლოებით მანქანაში, სამგორის მეტროსთან გააჩერა და გითხარ რომ ეხლა აქედან აბამ შვიდად დაიშალეთ თქვენც. ეკლესიის შემდეგ პირდაპირ პირველ პასუხისგებლობას ვაქცევ მე პოლიციას, რომელმაც არა თუ ხელი არ შეუშალა ძალადობას. არამე თვითონ გახსნეს ბარიკადები და თვითონ მოგიქციეს გავეშებული რაღაცა გაგიჟებული 10000-ობით ადამიანის ბრბო მოგიქციეს რამდენიმე ათეულ ადამიანს ეს გააკეთა თვითონ პოლიციამ მათი მოვალეობა ის არის რომ ჩვენ სიცოცხლე გადაეჭა მათი მოვალეობა იყო ის პირველ რიგში ის რომ მოძალადები შეეჩერებინა და შემდეგ ეს მოძალადეები აეყვანათ დაიპატიმნებინათ და დაესაჯათ რასაც დღემდე როგორც ხედავთ ჯერჯერობით აცხადებს თვითონ ის ფაქტი რომ პოლიციამ გახსნა ბარიკადები იყო იმის ზუსტად ნიშანი რომ ეს იყო სოლიდარობის სისტემური დამოკიდებულება და ის იყო მათი სურვილი და უფრო ცუ შემთხვევაში არა ვიღაც რიგით პოლიციელების სურვილი არამედ
გაცლებით ზემოდან წამოსული ესე ვთქვა სურვილი, რომ ეს ბარიკადები გახსნილიყო და რომ ეს აქცია ყოფილიყო დარბეული. დიდი ეჭვი მაქვს, რომ რიგითი პოლიციელი ამ ხელა რისკზე მხოლოდ საკუთარი ხუშტურების გამო აწავა, თუ ამისი ბრძანება არ იყო, რომ გახსნილი ბარიკადები და მიუქციეთ. ეკლესია ჩემი აზრით იყო პირველი და მთავარი მოძალადე, მთავარი დამნაშავე, რომელიც აღვივებდა, არა მხოლოდ 17 მაისს, არამედ წლების განმავლობაში აღვივებდა ხალხში რაღაც ეთნო-ნაციონალისტურ, ფაშისტურ, ჰომოფობიურ, ძალადობრივ და ბოროტულ იდეოლოგიას, მომართავდა ხალხის გონებას აქეთკენ და აზომბირებდა ამ ადამიანებს. შესაბამისად, სრული პასუხისმგებლობა ეკისება მათ ერთი, როგორც ამ ბოროტების იდეოლოგიურ სრულის ჩამგრევლებს და მეორე, როგორც ამ ბოროტების ფიზიკურ განმახორციელებს, იმიტომ ნახეთ არაერთი მამაო, რომელიც სხვადასხვა ესე ვთქვათ, კუსტარულად შეიარაღებულები, ზოგი სკამებით და ზოგი ნაგვისურნებით დარბოდნენ ადამიანების დასახვედრად. ეს ხო დღე, როცა ერთი მხრივ საქართველოში ოფიციალურად გაიმარჯვა საეკლესიო ფაშიზმმა, გაიმარჯვა იმ გაგებით, რომ მათ მოხდნენ ძალის დემონსტრება, გაიმარჯვა იმ გაგებით, რომ მათ სახეში გაარტყეს სახელმწიფოს, თუმცა სახელმწიფოს და ხელისუფლების უწყეს, რომ თქვენი კონსტიტუცია ფეხეზე კვდიდეთ და ჩვენ მოხშენით დაუწერეთ ჯოგის კანონები, რომელთაც მოქმედებთ. ეს ხო პრინციპში ფაშიზმის გამარჯვება საქართველოში. წინ გადადგმული ნაბიჯი არ ვიცი ამასამდეა თქვია, მაგრამ შედარებით დადებითი ამისი ფაქტ დადებითი მხარე იყო ის, რომ უამრავი ადამიანი, ვინც იქამდე ან პოზიტიურად იყო განწყობილი ეკლესიის მიმართ, ან ნეიტრალურად იყო განწყობილი ეკლესიის მიმართ და თვითონ მრევლის წევრებიც კი, დღეს სასტიკად, ესე იგი, ეწინააღმდეგებიან ეკლესიის ამ ფაშისტურ ქმედებებს. ეს პრობლემა 17 მაისს გაცდა, სწორედ რომ ჰომოფობიის პრობლემას გაცდა და სრულიად ახალი და ტოტალური პრობლემა დაგვანახა. ერთი არის აბსოლუტური მიზანთროპია და ადამიანთმოძულეობა, როცა ადამიანთან ამხელა ჯგუფი მზად არის, რომ ფიზიკურად კი არ გაუძლებს, უბრალოდ ფიზიკურად გაანადგურონ სხვა ადამიანები. ეს ერთი, და მეორე ის, რომ საქართველომ კიდევ ერთი ნაბიჯი გადადგა თეოკრატიისკენ, სახელმწიფოს თავზე გადაახია ეკლესიამ თავისი კონსტიტუცია. ეს ამბავი არ დასრულებულა 17 მაისს და ის ფაშისტური ჯგუფები, რომ 17 მაისს ხმალს იქნებდნენ, აპირებენ, ეს ვთქვათ, უკვე შემდეგ წერტილოვანი დარტყმები განახორციელონ LGBT თემის წარმომადგენლებზე. პირველ რიგში ვფიქრობ, რომ ყველაზე მეტი საფრთხის წინაშე დგებათ ის ადამიანები, ვინც ვთქვათ, ჩართულიყავით ამ აქციაში, ვინც შემდეგ ამ აქციაზე ლაპარაკობდით, იგივე ორგანიზატორები, იდენტობის წევრები და ნებისმიერი ადამიანი, ვინც ამ აქციაზე იყო და ვინც ამ თემაზე ღიად ლაპარაკობთ, ვართ პირველი დარტყმის ობიექტები. და იმ შემთხვევაში, თუ ეს დარტყმა მართლა მოხდა ჩვენს ჯანმრთელობაზე თუ სიცოცხლეზე, პასუხისმგებლობა ეკისება სახელმწიფოსაც, პასუხისმგებლობა ეკისება ეკლესიასაც, პასუხისმგებლობა ეკისება იმ ჰომოფობ გეებს, რომლებიც ფარულად არიან და საზოგადოებას თავს უხვევენ და აქეთ პირიქით ჩვენს წინააღმდეგ მოდიან და სინამდვილეში საკუთარ ლოგინში რასაკეთებენ, ეს ბევრმა კარგად ვიცით. და მათ პრინციპში მე მგონი მათ ყველაზე მეტად ეკისება, იმიტომ რომ სწორედ ისინი უწყობენ ხელს საზოგადოებაში ამ რაღაცა ფარისეული და გაუცნობიერებელი აზრების არსებობას. ჯერჯერ თქვა ცეთი მკვეთრი ნეგატიური განწყობა არ მიგრძვია საბედნიეროდ. იყო თქვა იქ კამათი და შევაპარაკებები ოჯახის წევრებთან, მეგობრებთან, მაგრამ ეს ყველაფერი არ გასცემია სულთა, ეს თქვა, საკითხის განხილვის ფარგლებს, როცა მე მაგ ეს პოზიცია ჩემს ოჯახის წევრს თუ მეგობარს თუ ნასოს მეორე პოზიცია და ვამბობთ ამაზე. პირდაპირ ესეთი საფრთხე თუ აგრესია ჯერჯერობით არ მიგრძვნია, მაგრამ ჩემი აზრით აბსოლუტურად ლოგიკური იქნება, თუ რამდენიმე თვეში ან რაღაც პერიოდში დაიწყება ეს, იმ შემთხვევაში თუ სახელმწიფომ გააძლიერა ეს დაუშავების სინდრომი. ქართველმა ჰომოსექსუალებმა, რომელიც უხეში გაფრენ შეადგენ მოსახლეობის 10% დაახლოებით, უნდა დაიწყოს მასიური კამინგაუთი, იმისაც რომ საზოგადოების ნაწილი, რომელსაც უბრალოდ ცოცხალი გეი არ ყავს, ლაივში ნანახი და გონია, რომელიც გეი არის რაღაცა ისეთი მარსიდან მოვლენილი არსება, რომელიც საქართველოს გასანადგურებლად არის გამოგზავნილი, ამ ადამიანებს ცოცხლად ნახონ გეი და მიხვდნენ, რომ არაფერი განსაკუთრებული საშინელი და ისეთი საოცარი ამაში არ არის. მას მედია უნდა ჩაერთოს აუცილებლად, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მედია საშუალება ამ 17 მაისის აქციას აშუქებდა, როგორც გეი აღონდს. ეს ხო პირდაპირ შეცდომა და წაკეთება იგივე იმ აგრესორებს, იმიტომ რომ ეს არ იყო ხო გეი აღონდი. თუ არ მოხდა ამ დამნაშავების
არა დაპატიმრება და რაღაც ასილარი დაჯარიმება, არამედ სისხლის სამართლის კოდექსით გასამართლება, დაპატიმრება და სერიოზული დაშა თუ არ დაიწყო ამ ამბების შემდეგ, აბსოლუტურად დარწმუნებულია, რომ ეს დაუჯერებელი სინდრომი იმდენად ახალისდება, რომ ძალადობა იქცევა ჩვენი უკვე ისედაც არის ძალადობა ჩვენი ცხოვრების ნაწილი, იქცევა ტოტალურ ნაწილად, არა მხოლოდ LGBT თემის მიმართ, ზოგადად ყველა ოჯახში, ქუჩის კუთხეში, ეზოში, ყველგან ძალადობა გახდება ტოტალური. საზოგადოება დიდი ხანია გაიძახს იმას, რომ ძალადობა არ შეიძლება, თუნდაც მასში როდესაც პატიმრების კადრები გავრცელდა და მაშინ მთელი საზოგადოება, მთელი საზოგადოების სლოგანი იყო არა ძალადობას, არა ადამიანების ჩაგვრას, წამებას და ცემას. თუმცა იგივე საზოგადოება 17 მაისს მოიცა საკუთარი თავის საწინააღმდეგო სრულიად სხვანაირად. თავად გახდა უკვე ძალადობის ავტორი. მაქვს იმის იმედი, რომ ზოგადად მაინც ადამიანებზე არ ვარ იმ წარმოდგენის, იმ ბოროტი წარმოდგენის, რომ ადამიანი ცხოველად და მდგლად და კაცი ჭამიად არის გაჩენილი. იმედი მაქვს იმის, რომ ადამიანები ყოველთვის რაღაცა საუბრით, კამათით, მსჯელობით მიდიან რაღაცა მართალ აზრამდე და ამ მართალი აზრის იმედი მაქვს.